موقع سببیت با تو نبو که دارد خدا بیده گید خدا با تو نفعت از اکاری شوریت قبا شست و مشه میخوانست مگو نرم با تو انتاید پرزن شوریت موقعی دو خوزشت خوشی مخارج با تو نتا با تو ات کنی نستم رو با رمدنی خانیم وامزاده دی تفت رو بزده می اگر اخلاق هست با میوید از اینفرماسی رو ار ساعتی یعنی ویزیتی کنده چینا سگی سا کنسولتاسی بیس بچنده تاگر چیریا که مامزده نیاد اگی پولیتیکوری کنسولتاسی بیس با ساعت خوبات بیزی ایوانی شوست داره رسپولیگوی پارتی ها شوریست اسیتی ها تکاری پارتی هیست گاد سواده بده مخاربس رو آیا ما موسم زاده بلی سامشوه بیدنی ویس مگیرویت رو پارتی ها شتا خصولی کارید مخوادی چوه تا مخاربس رو چوه مغوره بلیس پارتی هستم ده دا پیره بیسامه مفزادی چوه تا ویت خارید رخت با ما رکویم دو را دوار کن تو آنه سخلی ایم ساس نیت اگوریز پیریز تو را دوار کار ویسیم ایم از تانو اگر اکچه تانو بارم ایکی خواهید در اخته بودا Ale sa interesovať, my pikroprom, no my hovoríme, že tvoj trebde, my hovoríme, čo je, my hovoríme, ich hovoríme, tam machare, no. Ja si tvojí, da rege, ma sú strege, čo je, čo je, čo je, čo je, reakciu, ne, čo je, sa aká šíli z televízie, bum na to, dva gram, a gus pedať, kde ho nebyť, tkojení, chedí sa da, tkojení, ეს თქვა თო ღირებულებების ადამიანის აზრი ჩემს უფრო პასიულია ვიდრე ბევრისა და ბევრისა. რა ხდებოდა დანიშნულს? ჩვენ პირობა ქონდა დადებული და გუშინ ნერი დადებული. ვერ გადავთქვა პირობას, ამიტომ მურაზე ლაპარაკი დიდ პატივი და სიხარულით მოვიდი თქვენთან. მართაც მე ჯერ კიდე 2 საათზე არ ვიცოდი რომ ეს შეხვედრა შედგებოდა 5 საათის უცხო შეხვედრა ქონდა გეგმული საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იყო სრულ ფილმების პრეზენტაცია იყო კავკასიის სახლში და საფწუხაროდ მომიწია უარის თქმა რაც ჩემს გულსაწყვეტია მაგრამ აი ამ მიშოვა შეხვედრაზე ვიყავი ამ შემთხვევაში ვიყავი როგორც პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი როგორც რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი ბატონ დავით ბერძენიშვილთან ერთად და მართლაც აყოფილი ჯერ პარტიაში და ამიტომ ბუნებრივია ყველაფერი ყველაფერს თქმა შეიძლება ამიტომ ჯერ პარტიასთან შეხვედრა იყო და რა ჩემპიონატად ჩემთან ამიტომ ბუნებრივია ბერი პოზიციები პარტიასთან გასაშესაძლებელია გასახილველია და ალბათ მე პოლიტიკური პარტია პოლიტიკური პარტია უკვე გააკეთებს რაღაც გარკვეულ უფრო მეტ უფრო გახსნის რაღაც გარკვეულ პოზიციებს ამ მიმართულებით რაც შეეხება შეხვედრას იყო ძალიან გულწრფელი შეხვედრა პირდაპირ საუბარი იყო 2 საათი გასტარა თითქმის 5 და 7 საათამდე არ არსებობდა კითხვები რომელიც შორ დაგესვოდა მას გულწრფელად. მე ძა კითხვები იყო, თქვენს შედა რა კითხვები იყო? ანუ ჩვენ ქვია, კითხვები იყო, ხო გამოგეულებთ ახლა ბევრ ამას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ჯერ პარტიასთან და იყო პოლიტიკურ პარტიებს მას აინტერესებდა, მას უფრო აინტერესებდა ჩვენი პარტიის ხედვები, იმიტომ რომ პირველი შეხვედრა იყო გასტუბეთ შეხვედრა იყო. იმიტომ რომ ბევრს კითხულობს შოუზე შეიძლება ტელევიზორზე გვისმენს, მაგრამ უშუალოდ რა მექანიზმი მუშაობს პარტიაში, როგორ ხდება ამათ უმ გასამართ ხასიათ შეხვედრა. ჩვენ სახალ გასულით ხასიათ. შეიძლება თუ გააკეთეთ ეს განცხადება რომ მომზ დანია და კი პოლიტიკური კონსულტაციები და ასე შევთავაზეთ რომ მოშეხვდეთ შეხვედრები ჩატარდება. ანუ აშკარა ჩანდა რომ ამ შეხვედრამ ჩემზე დადებით და შეგვიძლია დატოვა, ანუ ჩავთვალეთ რომ მომავალში ღირს კიდე შეხვედრები და უფრო მეტად პოზიციების გაღმავება. ანუ ჩვენ არ შეთანხმებული ვართ თანამშრომლობის ფორმაზე, შევთავაზეთ თანამშრომლობის ფორმაზე გამომუშავებაზე. ამაში ახლა საფწუხაროდ ხსოვთ დღეს გამგზავრა საქართველოსთან დავით უსუფაშვილი, რომელიც როგორც წესი ასეთ შეხვედრებს თვითონ მართავს ხოლმე და პარტიამ თხოვა რომ მე ვყოფილიყავი დავით ბერძენიშვილთან ერთად ამ შეხვედრაზე, რაც თავისთავად საინტერესო იყო ჩემთვის, მაგრამ ამ შემთხვევაში მე აღმოჩნდი არა როგორც ანალიტიკოსი და ექსპერტი, როგორც ინსაიდერი, ანუ უშუალოდ აღმოჩნდი საქმის კეთების დროს და ამიტომ უკვე როგორც თუ თქვა ანალიტიკოსთან და ექსპერტს აკუპლება საზოგადოებაში არსებული ინფორმაცია გაანალიზოს, მე უკვე საზოგადოებაში არსებული ინფორმაცია გესკავფო, პარამეტ ინსაიდერ ინფორმაციას ფლობ, ანუ შიგდარწმული ინფორმაციას და ძევალი ვარ აი ამ ინფორმაციისა, მაგრამ ფაქტია რომ მას აინტერესებდა ჩვენი გასულობა, ჩვენი პოზიციების დანახვა, როგორ ხედავთ ამ თემის პოლიტიკურ ძალას, იყო გულწრფელი საუბარი სხვა პოლიტიკურ პარტიებზე და ხშირ შემთხვევაში და როგორ დაემთხვა ჩვენი ხედვები, მის ხედვებს პოლიტიკურ პარტიების შეფასების მიმართულებით, იყო საუბარი ხელისუფლებაზე, განსაკუთრებით კაფეოდ გამოიკვეთა პოზიციები მერაბიშვილთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მან რაღაც გარკვეული მოსაზრებები გამოთქვა თავის წერილში ბატონ ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით და ჩვენ ცალსახად კაფეოდ თქვით რომ ჩვენი ხედვებით არანაირი რესურსები არ გააჩნია ხელისუფლებაში არსებულ მართველობით ელიტას, მაგალითად სააკაშვილს ან ბოკერიას ან მერაბიშვილს, თუ ჩვენ ვერ ხედავთ ვერანაირ შანსებს რომ მათთან შეიძლება რაღაცა ფორმით თანამშრომლობა განხორციელდეს, მან ის გაგებით მოიკიდა ჩვენს პოზიციას, კაფეოდ გაყოფილა გამოკვეთილი მისი პოზიცია, მაგრამ ჩვენ კაფეოდ დავაფიქსირეთ, რომ ჩვენ ვერ ხედავთ ვერანაირ
ფორმატში, ვერანაირ ფრაგმენტებშიც კი ამ ბოკერიასთან, მერაბიშვილთან, სააკაშვილთან თანამშრომლობით ამ ხალხმა დააქცია სახელმწიფო და მათი არანაირი სრული ჩვენ მხრიდან არ არის ლეგიტიმაცია გაუწიოთ მათ ან და ხელახლა დავაბრუნოთ პოლიტიკაში. ჩვენ ამ მიმართულებით მონაწილეობას არაფერში არ მივიღეთ, ეს კაფეოთი იყო გაჟღერებული და ჩვენ მხრიდან როგორც მომეჩვენა დაგებიდება არ ქონდა ამ თხრეს იდეას დაგებით მოიკიდა არ ყოფილა ჩაღმავება მის მხრიდან ამ მიმართულებით, მაგრამ მომეჩვენა რომ გაგებით მოიკიდა ამას და ალბათ ქვია შეიძლება თვითონაც რაღაც გარკვეულწილად ასევე დაფიქრდა, მაგრამ ამაზე ჩვენ მხრიდან ძალიან კაფეოდ გამოკვეთილი პოზიცია ამ პერსონების მიმართ და მის მხრიდან ეს იყო გაგებით მიღებული და ამიტომ სასახარჩებელია საზოგადოებას უთხრა რომ გამორიცხულია რაღაც ფორმატში მაინც რესპუბლიკური პარტია აღმოჩნდეს რაღაც გუნდში, სადაც ამ ბოკერიები ან მერაბიშვილები და სააკაშვილები იქნებიან. და სხვები? არა, ხო და სხვები არ ვიცი, შეიძლება იყოს, მაგრამ აი იმე გურჯანაძე. არა, ბურჯანაძე ხელისუფლების წარმომადგენელი არ, ჩვენ ხელისუფლების ლაპარაკობთ. ასე ხა ბურჯანაძე ჩვენ საუბარი არ ქონია საერთოდ, მაგრამ საუბარი იყო იმაზე, რომ თუ რაღაც გარკვეული შედგა, რაღაც გარკვეული ურთიერთობები და ფორმატი ბუნებრივია იქნება ერთმანეთთან, ქვია, შეთანხმება და კონსულტაციები. საქმე ისაა, რომ მან კაფეოთ თავის წერილში გააჟღერა ორ პარტიის მიმართ სიმპათიები, თქვათ ასე, თანამშრომლობის სურვილი. ეს იყო თავისუფალი დემოკრატები და რესპუბლიკური პარტია. შესაბამისად, ჩვენ არ შეგვეძლოა ჩამოყალიბებულიყავით ჩვენს პოზიციებში ამ წერილის მიმართ და წერილში ჩამოყალიბებული პოზიციის მიმართ, რომ არ შეხვედროდით და რომ არ ქონოდა მასთან პირველადი კონსულტაციები და გასკვნებითი რაღაც რაღაც ნაბიჯები გადადგმული. ამიტომ გადავდგით, მივიღეთ რაღაც ინფორმაცია, ეს პარტია უნდა გადამუშავოს ახლა, იმიტომ რომ პირდაპირ ეთერში რომ ანგლოდაში მიძლია ბუნებრივიცა, მაშინ მე თუ პირდაპირ ეთერში დავიწყო ყველაფერს ლაპარაკი, მაშინ ეს პარტიის წერილი ქნები და ასე პარტიის ევროპას აზრი არ აქვს. შესაბამისად ნახოთ რა როგორ მიიღებს პარტია ამ თუ იმ პოზიციას, დაწუნებულია რომ საინტერესო წინადადებებია, საინტერესო მიმართულებებია და შემდეგი შეხვედრები და შევთანხმდით რომ გაგრძელდება კონსულტაციები, გაგრძელდება შემდეგი შეხვედრები და სამაუჯამში რაღაც გარკვეულ პოზიციებზე ან გამოთ, ან გამოთ, ეს უკვე რა თქმა უნდა დროის ფაქტორია. ასე რომ ნახოთ, თავისთავად საინტერესო პროცესის ნაწილია ეს ყველაფერი. რა და ბაყოფელა თქვენმა საუბარი? არა, პატენტსაც გეუბნები. არა, ბუნებრივია, ვერ დაგაყოფილებთ, თუ მე როგორ თქვენზე 10 მეტრ მაყოფილებ. არა, ეს არის საკითხი. აა, ბაბადეთ რა. აა 91 წლის ხარმასოს რომელი იყო? 27 დეკემბერი იყო, 26 დეკემბერი. აი, ბაყომე იყო. საქართველოში. არავით არ ინფორმაცია არსებობდა, რა ხდებოდა რუსთაველის გამზირზე, სადაც ომი იყო ფაქტიურად, ხო? და მაშინ რაღაცა უცნაური რადიო მიმღები მქონდა, ალტაი იყო თუ არა, და იმიძლებს დავიჭირე ჯერ რუსული არხი, მე ერევნის არხი და იმად გამგებულები რა ხდებოდა რუსთაველის. აი პირველად მე მაგალითად მაშინ დამებადა იდეა, რომ აი მედია რაღაცა სივრცე უნდა არსებობდეს, რომელიც ესე ვთქვა მეომარი მხარებისაგან იზოლირებული იქნებოდა და გაიტანდა და იმის თქმა მინდა ხა პირდაპირ გეუბნებით, რომ სამი წელი მე პირადად ვემზადებოდი, რომ ტელევიზია გამეკეთებინა, ხო? აი მაგალითად გააკეთე ეს სხვა საქმე არის, იმის თქმა მინდა, რომ თუ კი ადამიანი პოლიტიკის აი ესე ვთქვა ლანდშაფტში აპირებს თავისი ადგილის დამკვიდრებას, ჯერ სწორედ სანამ გააცხადებას გააკეთებს, მანამ უნდა დაწყებული იყო მოსამზადებელი სამუშაოები, ანუ ყველა პარტიასთან, აი ის რა დღეს შედგა, ეს უნდა მომხდარიყო 1 წლით ადრე ან 6 წლით ადრე. დაფიქსირდა რომ მოვდივარო და მე იწყებთ გაცნობიტი ხასიათი შეხედვით, ცოტა უცნაური არ გილად რომ თქვა ჩემთვის ეს. მე აი არ მესმის. თუ გეთახმებით რეალობა არის ისეთი, რომ ხალხს საღამოს მე არაფერი არ ვწოდი, ამდილი წავიკითხე წერილს, ეს რესპუბლიკური პარტიას და მე ერეკავ და მეუბნები რომ შეხვდე. წავიკითხე ჩემს მდგომარეობას. მიხუთავს ეს ის რეალობა, სადაც ჩვენ იმყოფებით. საშინელი. ან ჩვენ უნდა ვქმნათ რეალობა, შევქმნათ რეალობა, ან იმ რეალობაში უნდა მივიღოთ მონაწილეობა, რაც ჩვენ გვესალმა. აი რეალობა ძალიან უცნაურია რა, ესა პატა მე დიდ პატეს ხარ და არაზრის დანე ფიქსირებია საჯარო და სადაც ჩემი აზრი. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ სხვა ნავში იჯექით 2000 წელს და მე ძალიან კარგად ახსნა ჩვენ ვიკავათეთ კიდევაც, როდესაც სააკაშვილი იყო იუსტიციის მინისტრი და საჟელასულები და ხალხის თავმჯდომარის ვადგე და ახალცეთ ერთმანეთ ეთერში, მაგრამ თქვენ პატრიოსანი იყავით და მე რას მომწონს არა მაშინ თქვენს იდეებში იდეების გჯეროდათ, მე ვიმეორებდი რომ არაფერი არ გაკეთება ეს ცეთიმეთ პენსიონერულ სისტემაში, მეტყვი კამათი ქონდა ამას რატო გეუბნებით, იცით თქვენ გჯეროდათ. მე ხაი გაუცებული ვარ და მაგათეთ რა ის სულ გონია რომ გულიწყვილოები არიან ბიზნესმენები და გავლენის აგენტებად იყენებენ პოლიტიკოსები და პოლიტიკური ლიდერები ბიზნესმენებს თორე აი ეს
ეს არ მესმის დღეს რო წავიკითხე სა გავცებული ვიყავ ვერცფერი ჩამოფრინდაო იმას შეკეთესი მიშაო და მე მეხეწებოდაო დაარწმუნე ბოკერიაო ვინ იყო იმ დროს ბოკერია კომიტეტის თავმჯდომარე იყო თავდაცვის და უშიშროების ნუ არა აჯერს არ იყო იყო ქვია მოადგილე ხო მოადგილე იმას როგორ ტამბასაც ეკვებდა სააკაშვილი როგორმეკვდა ბოკერიას და რატო უნდა გადაეწუნებინა 40 წუთში იმას ივანიშვილს ბოკერია ვინ იყო ბოკერია საერთოდ მაშინ რათა როგორ ერთი წამი თქვენ ტრაგედია ჩვენ ისე თანამდებობები არ მართავენ ქვეყანას ადამიანებს არ მართავენ კი პირები მართავენ კონსტიტუცია და იმართება ჩვენ სახელმწიფო იმართება ოლიგარქიული სისტემით იმართება ანუ 5-6 კაცი მართავს ქვეყანას ფერმის გარბარია ჩემთვის მართა გაუგებარა თქვენ ვამბობთ რა აბარი ესეც ისე რომ სააკაშვილი ეხოცება ივანიშვილს რომ ჩამიწვა ერთ საკა გამიჩუმეო და გადამირწმუნეო ბოკერია რა ეს დაუთერთო ბატონ ბიძინა ან მართო ან ნამბობ სიმართლეს და ან ტყუის როგორ თქვენ შეიძლება მოსაზრებით ხო ან არ ამგორია და ტყუად ეს არის კონკრეტული ფაქტი არ შეესაბამება სინამდვილეს ხო ანუ მონაწილეები არსებობს სააკაშვილი ბოკერია ან მათ უნდა უარყო მაშინ აკი არ უარყოფენ ესე იგი ამას ქონდა ეს საშინელებაა ეს საბა რეალობა საშინელება თქვენ აფასეთ მუდმივად მოდით რა ვისწავლოთ როგორ მე გამოვით ემოციები და რეალობა შევაფასოთ როგორც არის ზამთარი საშინელება თუ სიკეთეა რეალობა თქვენ მახსოვხართ კაც 2004 წლიდან მოყოლებული აკრიტიკებით რომ როგორ არ შეიძლება მილიტარიზაცია და მე ვაჩვენე ჩემსვეთი მეგონი და ხო თქვენ ახსენეთ უკვე როცა იყო სააკაშვილი 2000 საქართველოს ევროს ვიყავი ანუ 2000 წელს არ ვიძახ არა მე ვიძახი სხვა რამეს რაღაც პროცესებში ხალხი ერთად არიან თანამშრომლობ მე შორდებიან ცოლქმარი უყვართ ერთმანეთს მე შორდებიან ანუ უამრავი ფაქტი მოყונה შეიძლება რაღაც ეტაპამდე რაღაც ხდება აბსოლუტურად გეთახმებით რომ საჭიროა ბევრს აკითხზე კითხვები დაისვას დღევანდელ საუბარ მარჩუნა რუს ადამიანის მზადარი კითხვის პასუხი გასცეს იმიტომ რომ მე ხედავ და ვინახე რა ეს ადამიანი მზადარი ხო მე დავინახე ხო ხარ ვთქვენ მე იქაც ვიყავი ესე იყო ანუ ბევრი კითხვა ისევ მზაზე მიდივართ რა აი ესა პატა მე რაზე მწდება ეს ისევ კარს მიღმა ხდება პოლიტიკის ჩამოქნა საშინელება ეს ძალიან ბევრი გასწირობა არის საჭირო არახობით გასწირობა საჭირო მაგრამ პოლიტიკაში შეუძლებელი ჩაკეთება ადრე კი არა უფრო ადრე ვიდრე გვიან პოლიტიკაში ყველაფერი ხსნება და შეუძლებელი ახარება ისე რა არა უბრალოდ გეუბნოთ რაღაც ჯოჯოხეთურ ურთიერთობებს გეუბნოთ ხარზე ხდება გასა ვიღაცა აპირებდა ომის დაწყება ვინა ბოკერია მაპატიებდა ბოკერია როგორ უნდა დაეწყო ცხენას შომი რა მაგის საქმეა სან ჩვენ და საბჭოთა ეს აუდიო ბოკერიები იწებენ სოთობებს ესა ჩვენი ქვეყნის ტრაგედია ამ კატეგორიის ადამიანები ვინ იყო ისა რა ქვია უგულავა ქალაქის მერი იყო რომელსაც გამოაცხადა ცეცხლის შეწყვეტა ცხრილი ვალისები ხო ანეკდოტა რა იგივე ზედა ფარა მე არ მომწონს უგულავა გამოაცხადა ცეცხლის შეწყვეტა არ მომწონს აი მაგაზია კაცმი მაგორი ყდა დაანგრევ სამსახური ზედა დღესაც იგივე ზედა გამოსული იყო მაპატეა რა ეცა ბატონო ყველაზე უკეთესი იქნებოდა ხო უკეთ ამოსულიყავი რა თქმა უნდა ძალიან მიუნდა მომხევა გამჭვირვალებისა და მახარებისა ამიტომ მოვედი რა თქმა გველაპარაკე იმას ისლაპარაკი შეიძლება წარმოიდგინეთ პარტიამ გამაგზავნა და მოვიდა და ყველაფერი დაბქვა კავკასიის ეთერში ხო ხო შემოგებრები ვართ ეს ახლა რა დაბქვა პატი ცეთ მე ამშემდე გალეთი პატი ეს ხარასტორი იქნება ნუ რა არ ამბობთ ეს პატი ცეთ მაგრამ კითხავს გისვამ რა თქმა უნდა მოქალაქე მე მაგზავნა თუ უფრო გულწრფელად გიპასუხოთ იმ ჩარჩოში შეიძლება პასუხი დაცემ აი თქვენი მოქალაქეული პოზიციიდან გამომდინარე
აი ამ სცენარი თუ კი გავაგრძელებ ჩვენ დავიღუპებით, ხო? ხა მე როგორც ვატყობ, იგივე სცენარი გრძელდება, მეტად რომ დღეს გავიგე მე რომ თურმე პოკერია გაუჩერებია ბიზინა ივანიშვილს. მე ბიზინა ივანიშვილს ადგილას მაშინ ამაზე პრესკონფერენციას მოვიწვევდი. როგორ შეიძლება ვიღაც ადამიანი წვენდეს? აი ცითა ეს დაანგრევს საქართველოს. აი ჩემი დაიჯერეთ 2000. აი ყველაფერ წვენს ხალხი საბოლოო ჯამში რა. ეს აბსოლუტურ უფლებას ილაპარაკოთ თქვენ შეხედულებები, თქვენი შიშები, ეჭვები, ამათი პიროვნების მიმართ. როცა დაუდგება არჩევნები, მან უნდა მიიქ გაითვალისწინოს თქვენი პოზიციები, სხვისი პოზიციები, ათუ დაწოდოს. და მიიქ პარტიის წევრი, ჩემი ძველი მეგობარი, ლევან ბერძენიშვილი, კინაღამ მოკლეს სასამართლოზე იმაზე რა ქვია, გვირგვინ ეს პროცესი. აი ხა იმ დღეებში ხო? აი იმისთვის რა ქვია, სოპარში ცხოვრისას გეკეთხათ, არა ისიც გიპასუხებდა რომ ვან უნდა წავიდეს. ჯო თუ კი მისას ვიქტორი ვან უნდა წასულიყო, ეი ჯოჯო ხეთური სიბინძურე მოხდა. ხო? რატო გადაათქმევინა ივანიშვილმა, არა ვანო დატოვე კაი ბიჭიო. ვანო დანაშავია, ბაცო. სოდიაცას მაგ თავის სიკვდილით ვარ მოკდება ანუ დანაშავია და ჩვენი ეს პოზიცია კაფედრო გაშღერებული დღეს და მოიწევა გათქმევინეთ დიდი რამე თქვი მე თქვი რომ ცოტა გამორიცხული ამ ტიპის ადამიანებთან თანამშრომლობდეს ითქოს კაფიოდ მე მგონი ადამიანია და თავი რატო გადაეფარა აი მე მიკ აი გადაფარებია მან მოგესმინა და მან მოკდება დღეს მის განცხადებაში დახვდა მე განცხადებით შემოვიდა და უთხარი არა გადავა გაიჩქა გამომდინარე ჩვენი პოზიცია იყო კაფიო ნახარებს და ცხადი და მან ეს მოისმინა და ჩვენი მომავალი თანამშრომლობის თუ ვერ თანამშრომლობის კონტექსში საოცრად გათვალისწინებული იქნება. ნახარებს, ბევრი რამ ნახარებს ისიც, ეგება კარგიცა რომ რაღაც კატალიზატორის ესე თქვა მახასიათებლებით გამოჩნდა ეს ადამიანი ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში, მართალ ცუდისკენდან ცუდისკენ მივეკანებოდით. აი ორი წუთი დარჩა და არ შემიძლია არა ვთქვა. ოფილა ვინმე ბექა მახარაძე. ისნის ბაზრობის დირექტორი. დღეს ვიყავი იგი მათონს ვეძებდი იმის ბეზონასოსისას. კილომეტრზე მეტია სიგრძე თუ კილომეტრ ნახევარი არის ეს ის რა ქვია ბაზრობა. იცით რომ ტუალეტი არსადარაა და წყალიც არსადარაა. სულ ტუალეტი და მაზუთი და ზეთია და ძალიან ბევრს გითხე რატო არა გაქვს ტუალეტი მეთქი. ჩვენა სუღალანე მიუვარდითო ვინმე ბექა მახარაძე ყოფილა გიგი უგლოვას ვაკაცი თუ ბავშვობის მეგობარი თუ ნათლია თუ ვიღაც არ ვიცი მე და ბექა მახარაძე გითხავ რეფისებს ვერ გავიკეთებთო ამ ბექა მახარაძეს მინდა უთხრა და ქართულ საზოგადოებამაც ეს უნდა გააცნობიეროს ყველა დღეს რას ფიქრობ გადაგვა ჩვენს ისაო ბიზინა ისაო რაგვარიშვილი ივანიშვილიო იცით აი ამ ისის ბაზრობას მინდა მივმართო მოაწყეთ აქცია, მე გაგიშუქებთ ამას, მეც მოვალ, აი მოვიყვან ძალიან ბევრს, იმიტომ რომ იქ მარტო თქვენ არ მუშაობთ. იქ ქართული საზოგადოება დადის და ვინმე ბექა მახარაძეს მინდა უთხრა რომ აი ესე დაწესებული ვებ საზოგადოებრივი დათვით რა, მას აქვს საზოგადოების თავშეყრის ადგილის ფუნქცია. რა გახდა იქ ერთის ზემისი რა ქვია, ონკანის დაყენება და ტუალეტის დაყენება და 1400 კაცი მუშაობს იქ. ტუალეტები არ არის, იქადა ჰობეებზე შვებიათ. საშინელებაა, მოაწყეთ საპროტესტო აქცია, ან გამაფრთხილებელი რაღაც მიტინგი ვგავსი, რომ თქვენ ვინც იქ მუშაობთ და ჩვენც ის დავდივართ, უფლება გვაქვს ხელი დავიბანოთ, უფლება გვაქვს ტუალეტში შევიდეთ. დააწესეთ ფასიანი, მაგრამ ბექა ბატონო, თუ კი სახლში გაქვს საპირფარეშო და ალბათ 2-3 ბექნება სამსახურშიც უნდა გქონდეთ. ჩვენ ნაციონალური პრობლემა უკვე ესაა. ადამიანები ელოდებიან სხვა გააკეთებს იმას, რაც მისი გასაკეთებელია. აი ჩვენი ტრაგედია ესაა, მესიებს ვეძებ ჩვენს ადგილზე, ყველამ ჩვენ ზურბანზე რომ ჩვენი უფლებები დავიცვათ. რაღაც სააკაშვილი იქნება პრობლემა. რაღაც უგულავა, რაც სამოქალაქო პასუხისმგებლობა ქვია. აღარ შეიძლება თქვენ ამაზე უთრავთ, ამაზე უნდა შევამოწმოთ, რომ თქვენი უფლებების მოთხოვნა დაისავლეთ რა ხალხო რა. რას ქვია 1500 კაცი მუშაობდა საპირფარეშო არის და ხელის დასაბანი არ არის. ეს ცე დამოსავალი. სანამ ისინი ორგანიზებულად არ გააპროტესტებენ, რომ ეს არის ქაჭობა და ქუთაისელობა გვაჯობებს, მას ქუთაისელობა მეტალურგება ის მაინც მოითხოვეს, რომ ტუალეტში შუქი აგინთეთო. და იქ თქვენ ტუალეტიც არ აგაქვთ. რა დემოკრატიაზე და რა სახალხო იმაზე არის საუბარი, აი გაოცებულიო რა.
მომინდა რომ აი თავად საზოგადოება გახდეს შემოქმედი და არა კულისებს მეკვა 3-4 ტიპი წვედდეს იქ შევარდა ეს ამის გარეშე ქვეყანა შედგება აღარ შევარდა დიდი მადლობა ამ საქმეს დიდი მადლობა ბატონო რომ აი ამის გარეშე ქვეყანა ვერ შედგება ჩვენ აღარ გასაკეთებელი ხალხო ყველაფერი და კიდე ერთხელ მოუწოდებ ისნის ბაზრობის ყველა მუშაკს დათქვით დღე ამა პროტესტოთ რა არ შეიძლება რომ 1500 კაცი არ დაწესებულებაში ერთი ტუალეტი არ იყოს და ერთი წყლის დასავლელი ადგილი არ იყოს დააწესოს ფასიანი დააწესდეს დიო ტუალეტები მაინც იყიდოს იმ ბეტონმა ვიღაცა არ ვიცი ვინ არის მაგრამ მეორე ხო ჩოლაპარკო საბოკოს პასუხობა შეკრიბო ფული და დადგა და აა არა ვახტალე საგაკეთებელი ასე უთქია ეს ხო საკითხია არის რა ხაჯობა რა ვიცი მაგრამ მაგა ეს პატა ზაქარიაშვილი გახდა ჩვენი სტუმარი დაგვეველდა საინფორმაციო შემდგომ ზაზა ფირაიშვილი გვეყოლება და შემდგომ